გესალმებით. მე ვარ კილონი, ამ ვიდეოში ვხილავთ One Speed Escape Dragon თუ რაღაცა ნუბობა ჩემ ნუბ მეგობართან ერთად. მიესალმე კილს. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ვთამაშობთ დრაგონით უნდა იფრინე და თან უნდა გაიარო ტურები და და რაღაც სხვა ნუბობები რა. დიდი აი ამ ნუბმა მასწავლა ეს თამაში და თვითონ უკვე მაგარი ყოფილა ამ თამაში. ადი! არა ბიჭო, ნუბს უმიძახი. უკაცრავად ნუბს უმიძახი. ნუბი, ნუბი ხარ და ნუბ. კილს, ეხა ავიწყდება სახელი. აი ესე, წეხან აქ ვიყავი, აქ არა, ცოტა წინ ვიყავი და არადა გავლილი მქონდა ეს ტური, ძლივს გავდიოდი და ჩავარდი. ძლივს მივედი. აუ, აა, კიდე კინაღამ ჩავარდი. აუ, იქ რა მივალ ხა. რა თქმა უნდა მე. თემო, მისურვე წარმატებები, დალაიქეთ და გადავალ. ბრა. დაალაიქოთ მეგობრებო ყველმა. ჰოპ, ჰოპ. დღეს ამ ვიდეოს თუ ექნება 10 ლაიქი ძალიან გაგვიხარდება. ნერვები მეშლება უკვე. ა? ნერვები მეშლება უკვე. ბიჭო, შვიდჯერ ჩავარდი. აუ, ამ რაღაცა ჟესტის ანგებს შეუვარდი. სპიდი აგრო, სპიდი, სპიდი, სპიდი აგრო ჯერ. ლეველ 36-ზე მაგ რა მინდა? ძმა. ვახ! მე ლეველ 94 და სპიდი თითქმის 200 მექნება აი ძმა, ერთი დღე ითამაშე თუ 100 გადამბულ. ერთი. აუ, რა ნუბობად ვიხმარე? ასე ბიჭო როგორ იცი? მე ოთხი რებიქსი და კაი დრაგონი მყავს. მაგრამ ეს დრაგონი მაინც ბიჭო ჩემთან მოდი ახალი დრაგონი უნდა ვიყიდო. კილს, კილს, კილს. შენ რომელ სტეიჯი გიჭირს? რომელ სტეიჯი გიჭირს შენ ნუბო? მე მაიცა გეტყვი. მაიცა სტეიჯი რომელი მიჭირს? აუ. უიმე! აუ ბიჭო ეხა როგორ გითხრა? აი წავალ და ყველანაირად მითხარი. კილონია რომ მოკვდები, კილონია რომ მოკვდები მითხარი და განახებ რა მაგარი დრაგონი ვიყიდე. მოვკვდი. ხმის ამოუღებლად დავგაზე. არა! შენს გამო მა! დემ. აი ჩემი დრაგონი ბიჭო წითელია მთლიანად. ციგანი ვინ წიწაკები ჭამა. ვარა! მეგობრებო, კაი, მაგრამ რო გითხრა, ბევრი წიწა. დალაიქეთ რომ კაი ტელეფონი ვიყიდო. კილონია. ხო. ისეთი დრაგონი მყავს, ბევრი წიწაკა ვაჭამე და ძალიან წითელი გახდა. ვა! კაი ძმა, მე კიდე ძმა ერთი წელი დავტოვე, ერთი წელი დავტოვე, რასაც ქვია ყინულში, გავყინე და ისე მივაგდე მაცივარში. და ჩემი სულ გალურჯებული არა და სულ წითელი იყო. მე ჩემი დრაგონი სულ წითელია. დავაი ეხა მაცივარში ადრე ძმა რა ნუბივით ვიყავი. მეგობრებო, ესე რა მალე გავსწრაფდი. წეხა რა ნელა მივდიოდი და ეხა რა სწრაფად იმენა მივქრივარ. უიმე! გთხოვ რა? აუ, მივქრივარ თქვა და მოვკვდი.. აი ესე რაღაცა მოხდება, აი ესე უსე და ოპა! კაი. ეხლა კი თუ ჩავარდი. სპიდ 100 ლეველი უნდა გავხდე. კილს რა გადავრჩი იცი? რომ მოკვდები ეგრევე მithარი რომ მოკვდები ეგრევე მithარი და განახებ ჩემ წითელ დრაგონს რო წიწაკებია. ო მ ი არა! არა, აუ რა თითქმის აი ნახე რა კაი წითელი დრაგონი მყავს. სად ახვედი? მე წავედი ზეცაში ძმა. შენ ტურებს. ესე ვერ გაიქცევი ბიჭო, ვერავის ვერ გაიქცევი. აუ ეხა ნახე რა გიქნა. აბა დამეწიე. ოი ბიჭო ვარდი ლავაში. ნუბია. აბა დამეწიე. ნუბი ვარ ხო? აუ რა ნუბია შენ სულ ვიყავი. რომელ სტეიჯზე ხარ? სტეიჯ მეხუთეზე გადავდივარ. რო გითხრა ცუდად არ გაიგო. სტეიჯ მეხუთეზე შეიძლება გადავედი. მე გადავდივარ. რა ნუბია? იქ დგას რა ნუბია მეგობრებო. ვერ ყიდავს. გამარჯობა დევიჯ. დევიჯ. კაი, კაი. ვერ გამე დრაგონია და ვერ ვერ გამიქცევი. არა, კაი, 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 კაი. ოიმე, ოიმე გავიქეცი. აი ეგრე გავიქეცი. კილონია. ხო. ვა ვა ვა. მე უნდა გავიარო ყველაფერი. ნუ ყველაფერი უნდა გავიარო მეთქი და ჩავაკლდი ერთ ადგილას. აუ, რებერთის დრო მომიწია. გაიარო. მე თუ 1600 იმედებს მაძლევს, ბიჭო, სპიდებს. აი ეს აბა ნახე. კილონია. ხო. მოკლედ, აი ჩემი წითელი დრაგონი. ვა, მაგარია ცოტა ხანში ამიგროვდება სპიდები და დავგაზავ აქედან. ო მეც. აუ აი. უი, ისე ორი რებერთი მაქვს, შეიძლება. რა ნუბობაა ძმა? აი ესე, აი ესე, აი ესე, აი ესე, აი ესე. აი ესე, აი ესე, აი ესე. ჰოპ, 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 ე რა ნუბობა შვება. ბიჭო. საბა ყიდი დააღე, ქეიქები მოვიტანე. ბიჭო, კილს. კაი, მოკლედ. კილს. ხო. ეხა რა უნდა გააკეთო, იცი? რა? აუ ნახე ტიპი პლატაობს, აუ პლატაობს, ეკრანი ჩამიბნელდა, მოიძონა ხო სტატუსი. ქეიქი გინდა? კილს ეკრანი ჩამიშავდა. აჰა. ცუდი. რა კაი ქეიქია? ტუკ ტუკ საჰურ და და შენ მომესმინდება. რა? ბიჭო, მანდ ისა. მან რატომ არ შემილია ძმა, ორი რებერთი მაქვს. სამი უნდა. სამი რებერთი. აუ მართლა ნუ პიხარ რა. რამდენი რებერთი გაქვს შენ? ხუთი. აუ რა ნუბია მეგობრებო. პროსტა შეუძლია აქ. ეხლა ჭიჭაკები გამოვყარო? პროსტა აქ შეუძლია დადგე. აუ რა ნუბია. ჭიჭაკები ხო არ გამოვყარო ეხლა? ყინულები ხო არ გადმოვყარო ეხლა? დავაი. მოიცა წყალსაც აგივსებ ბარემ. ბარემ წყალსაც აგივსებ. აი ეხა ნახე ჩემი ბუგატი. ჩავარდი. ე ბიჭო, ბიჭო, ჩემო კაცს ჩემი ბუგატი გაღადე. ყველაზე მაგარი მანქანა მყავს, აი ჩემ მანქანა რა მანქანა გინდა გყავდეთ. მე მყავს ეხა ჟიგული. ჰოპ, ჟიგული. ბიჭო, რო დადის ჟიგული, ესეთი ხმა კი არა აქვს. რაღაცეები. ჟიგულს ესეთი ხმა აქვს. ჰოპ, ჟიგული მყავს ეს ჟიგული. ვուն. საბაჯობია მალე მოვხვიდე, თორე მე მაგ სტეიჯიდან შენ სადაც ხარ გადმოვფრინდი იმაზე, მეექვსეზე. აბა თუ მიპოვი. ეუ რა ნუბია. აუ მე რაღა უნდა ხა უნდა დავბრუნდე ბიჭო, მაინც უნდა ავიღებ მოგებას და მერე გიპოვი. ვაიმე! ჯაჭვზე! დაალაიქეთ, რომ ან კომპიუტერი ვიყიდო, ან კაი ტელეფონი. მე ვერც ერთ სტეიჯს გავდივარ, მეექვსეს თუ რაღაცას ვეღარ გავდივარ. აუ მე ვაფშე! აუ რა ნუბა! მოკლედ დღეისთვის სულ არ არის და ლაიქება. აბა აბა ხო..